თითოეულ ქუჩას აქვს თავისებური სილამაზე. ყველა ხალხს აქვს თავისებური აზრი, გონება, რა ვიცი და გაყვარებენ ისინი თავისთავად ჩვენთან ურთიერთობებს. თავისი მოქმედები. ძალზეა საუბარი, კარგი ძაღლია. ას ვენი აიგენ ვარ, აი ფუჩის, ფუჩის ვაიც. ა ისა, ესე ფუჩიდან, ესე ფუჩიდან აყვანინდი, აბა. სადარბაზოდან არ როგორ გიყადრე. გამარჯობა. არა, ნუ, სიკი. არა, მე არ ვარ ჩემეხვირო. აბა, ყველა ჯიშიანი ძაღლი როგორ ამიღებული? ჩემი თუ გახა ჩემი თუ გახა ჩემი არა ხო გიყვარვარ ძალიან გიყვარვარ დღეს რო ვერაფერი ვერ გაჭამე ა იაქი თუ თურამეს ვიშოვი გაჭმევი ახლა. იმიტომ მიგმინა რომ მომვარდა და იმ რავი ეფადან. ერა. პროსტო ზაპროსტო.
ჩემთვის დრო ყოველთვის მნიშვნელოვანია, დრო ძვირფასი. აი გამზი ვარ, ხან იმას ახვდები, ხან იმას ახვდები, აი მოველის ქვეშა ვხდი. შეგავე ესეც კუჩიდან არის აყვანილი პატარა ის ისე თბილისი რა კარგი ვა თბილისი ისეთი რამე იყო გასაგიჟებელია საწყალი ძაღლები გარშნე საწყალი ძაღლები ქუჩაში და ქუჩაში გამონიტები დროს ქუჩაში ძაღლებს აუწევს ადიო და მანქანა ზღუდავთ ბუნებრივად მოქალაქეების მობილურობას და მოუწოდებთ მას კიდევ ერთხელ მაქსიმალურად დარჩეთ სახლში იმისთვის რომ ვიზრუნოთ ჯანმრთელობაზე ჩვენი ოჯახის წევრების პირველ რიგში მოქალაქეებს და რა თქმა უნდა ჩვენი მშობლების ჩვენი საზოგადოების ხანდაზმულ წევრებზე რა თქმა უნდა თუ ასეთი აუცილებლობა დადგა ჩვენ შემდგომ გამკაცრების საშუალებაც გვაქვს და სატრანსპორტო საშუალებებიდან დაწყებული უბრალოდ უფრო მკაცრი კარანტინის ზომების მიღება შეგვიძლია თუმცა ჩვენ ვამბობთ და გადავდივართ თქვენი შეკითხვის მეორე ნაწილზე ჩვენი ძირითადი ამოცანა არის ბალანსი ვიზუალური მაქსიმალური შეზღუდვებით მოქალაქის ჯანმრთელობაზე მაგრამ ისევ საერთოდ არ გავაჭიროთ ეკონომიკა და გადავდივართ ეკონომიკაზე
Kardage khoetsebit chems kuchaze kidet